ღმერთი ხარ სიყვარულო, რაღატომ გამხარ ბაბუ აწვერას, ქარის ერთი შემოპერვაც თუ ასე გააკრთობს, გულის გრიგალს როგორ გაუძლებ. მარტი პოეზიისა და ქალების თვეა. პოეტმა მარიამ წიგლაურმა პოეზიაც და ქალიც ერთ კრებულში გაერთიანა და მისი პრეზენტაცია სწორედ გაზაფხულის პირველ დღეებს დაამთხვია. ქართული ინგლისური ანთოლოგია ქართველი პოეტი ქალები 32 ავტორს აერთიანებს. ამ წიგნის შექმნის იდეის ავტორიცა და შემდგენელიც მარიამ წიგლაურია. დღეს როცა უმთავრესი პრობლემა ქართული ლიტერატურისთვის არის ქართული ლიტერატურის სათანადო წარდგენა, უცხოენოვანი მკითხველისთვის, როცა საქართველო ემზადება საფრანკფურტოდ 2018 წელს მოიხსენებათ საქართველო იქნება ფრანკფურტის ბაზარზე ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყანა, რამაც მეორე უკვე ერთის ხრი პოპულარიზაცია უნდა გაუწიოს ქართულ წიგნს და მეორე ხრი ყურადღება მომართო საერთოდ ქართული ლიტერატურისკენ და ქართველი ავტორებისაკენ. აი ამ საერთო ციებცხელებაში 3 წელია მუშაობ, ვაგროვე მასალებს და დიდი სურვილი მქონდა რომ გაკეთებულიყო პირველად საქართველოში ქართველი ქალი ავტორების ანთოლოგია 32 ქართველი ქალი ერთ კრებულში დედნებით და თარგმანებით. ეს ის ლექსებია, ის ტექსტებია, რომლებიც უკვე წარდგენილი იყო სხვადასხვა საზღვარგარეთულ გამოცემებში და ბეჭდილი არის მსოფლიო ალმანახში, სხვადასხვა ლიტერატურულ გამოცემებში, ინგლისში, გერმანიაში და აქვთ გარკვეული წარმატებები მოპოვებული. ლელა სამნიაშვილი კრებულში შესული 32 ავტორიდან ერთ-ერთია, თუმცა გარდა ავტორობისა ლექსების ნაწილი ინგლისურ ენაზე სწორედ მან თარგმნა. თვლის, რომ პოეზიას სქესი არ აქვს, მაგრამ თვითონ ის ფაქტი, რომ საქართველოში თუნდაც მეოცე საუკუნეში ამდენი ქალი ავტორია, მეორე მომენტია, რაც მნიშვნელოვანს ხდის ამ კრებულს. აქ არ არის ლაპარაკი სალონური ტიპის ავტორებზე, როგორც ადრე ეგონათ, რომ ქალები ქნიან პოეზიას, რაღაცა ცალკე ოხრავენ, სიყვარულზე წერენ და ეს ქალური პოეზია იყო გათანაბრებული ხოლმე პოეზიასთან, რაც დიდი შეურაცხყოფა თვითონ ქალებისთვისაც და პოეზიისთვისაც. პოეზიას არ აქვს სქესი და უცნაურია ის, რომ შეიძლება მაინც ასეთი კრებულები გამოდიოდეს. თუმცა ფაქტად რჩება, რომ დაგროვდა საქართველოში ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი სახე, ბევრი კარგი ავტორი ყავს და ამიტომ მნიშვნელოვანი დავანახოთ სხვებსაც, რამდენი ქალი ავტორია დღეს საქართველოში. ში ყველა პოეტი ორი ლექსითაა წარმოდგენილი. ლექსების გვერდით კი მათ ბიოგრაფიებსა და ფოტოებსაც იხილავთ. ნუ ანა კალანდაძით იხსნება და ეს თავისთავად სხვანაირად აბა შეიძლებოდა გაგვეკეთებინა, მაგრამ თან ქრონოლოგიურ პრინციპზე აგებული დაბადების წლების მიხედვით ეს წიგნი და ისედაც დაბადების წლის მიხედვითაც პირველი ანა კალანდაძის ლექსი არის საქართველო ლამაზო. ეს ლექსი არის ინესა მერაბიშვილის თარგმნილი. ამას ეს მაონიანი ზაორჯონიკიძე პანჯარასთან ხრება დღეისეც ხრება თვალწინ დასანანად სწრაფად თითქო ვინმე მციგნი გადაკეცა და საცაა შეუბერავს ლამპას გატრულა ხმელეთი და წყალი ღვთის უბეში მხოლოდ ბაღი ფშვინავს საოცარი ძალით მე ნატრება არც კი ვიცი ვინ ასტურვა ერთ-ერთად არაიძე მანანა ჩიტიშვილი ერთ-ერთი მოძე უკეთესი ავტორები და მთელი სპექტრი ჩვენი თანამედროვე ავტორი ქალებისა ძალიან კარგი პოეტებისა მე ვიტყოდი არასდროს როგორც დღეს ისე არასოდეს არ ყოფილა ამდენი კარგი საინტერესო ავტორი ქალი ერთად რაც დღეს აქვს ქართულ პოეზიას ეს არის ნამდვილად ნიშანი ისეთი ქალური პოეზიის გაძლიერების და პოეტური მხარის ხო და ისეთი კარგი ავტორები არიან რა თქმა უნდა შესული ლელა სამნიაშვილი დიანა ანფიმიანდი კატო ჯავახიშვილი ის პრეზენტაციაზე მისულ სტუმრებს წინ პოეტური საღამოელით, მუსიკალური გაფორმებითა და იმ პოეტ ქალთა ნახატების გამოფენით, რომლებიც ორ მუზას ემსახურებიან. მინდა გითხრათ, რომ ამ წიგნის ყდას ამშვენებს პოეტი ქალის ლელა ცოცკირიძის ნახატი და რადგანაც კრებულში ისეთი პოეტი ქალები არიან, რომლებიც პარალელურად ხატავენ მშვენიერი მხატვრებიც არიან, გადავწყვიტეთ გავაკეთოთ გამოფენაც და წარმოდგენილი იქნება ესმაონიანის, მანონ ბულისკირიას, ლელა ცოცკირიძის, თამარ ლომიძის ფერწერული ნახატები და ისე რომ გამოფენა.
ფენითაც გაგახარებთ ძვირფასო სტუმრებო.